Rinoplastika და septoplastika ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ესთეტიკური ოპერაციებია მთელ მსოფლიოში, მას ყოველწლიურად ათასობით ადამიანი ირჩევს. Შესაბამისად, ქირურგიული ჩარევის ეს სახეობა უმაღლეს გამოცდილებასა და პროფესიონალიზმს მოითხოვს. ბავშვის საერთაშორისო ჰოსპიტალი კი პაციენტებს ყელყურცხვირის დაავადება და მკურნალობისთვის სრულ ქირურგიულ მომსახურებას თავაზობს. Სამედიცინო დაწესებულება მჭიდროდ თანამშრომლობს უცხოელ სპეციალისტებთანაც, რათა პაციენტებს სრულყოფილი გამოკვლევა და მკურნალობა შესთავაზოს. ბაუს საერთაშორისო ჰოსპიტალი პაციენტებს ყელყურცხვირის დაავადებათა მკურნალობისთვის სრულ ქირურგიულ მომსახურებას თავაზობს. ოპერაციებს ოტორინოლარინგოლოგი დემეტრე ბესელია თანამედროვე ტექნოლოგიებისა და მეთოდების გამოყენებით ატარებს. ამ კლინიკას აქვს ყველანაირი იმის რესურსი, რომ ჩატარდეს სრულყოფილად ყველა სახის ოპერაცია ქირურგიულ თვალსაზრისით. ეს არის ადენოტონზილექტომია, ტონზილექტომია ან ცალკე აღებული ადენოტომია, სეპტორინოპლასტიკა ანუ სუნთქვის ფუნქციური აღდგენა და რინოპლასტიკა ანუ ფორმის სრულება, ენდოსკოპიური ჩარევები პარანაზალურ წიაღებზე. ბაუს საერთაშორისო ჰოსპიტალი აღჭურვილია თანამედროვე სამედიცინო და სადიაგნოსტიკო მოწყობილობებით, რაც საშუალებას იძლევა დაისვას ზუსტი დიაგნოზი და კონსერვატიული თუ ქირურგიული მკურნალობა წარმატებით განხორციელდეს. დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რა თქმა უნდა, ადრეულ სტადიაზე დაწყებულ მკურნალობას, მოხდეს ადრეულ სტადიაზე ექიმთან მიმართვა, მოხდეს ზუსტი დიაგნოზის დასმა, შეირჩეს შესაბამისი ტაქტიკა. Rinoplastika და septoplastika. Statistikurad ert-ertი ყველაზე ხშირი პლასტიკური ოპერაციებია, რომლებსაც პაციენტები მიმართავენ. Rinoplastika ცხვრის ფორმის შეცვლას, septoplastika კი ძგიდის აღდგენას და სუნთქვის გაუმჯობესებას ითვალისწინებს. ოპერაციებს ბაუს საერთაშორისო ჰოსპიტალში თურქეთიდან მოწვეული სპეციალისტი იავოზ სელიმ ქაია ატარებს. Ქირურგს თურქეთის წამყვან სამედიცინო კლინიკებში წარმატებული მოღვაწეობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ჩემი მიზანია, რომ შედეგით მაქსიმალურად ყველა კმაყოფილი იყოს. Rinoplastikis ყოველი ოპერაციის წინ საგულდაგულოდ მუშაობთ პაციენტებთან. კომპიუტერულად ვამუშავებთ, რომ ზუსტად ისეთი ფორმის ცხვირი ქონდეს, როგორც მასურს, მისი სახის პროპორციების გათვალისწინებით. ბაუს საერთაშორისო ჰოსპიტალში ყელყურცხვირის დაავადებათა დიაგნოსტიკა და მკურნალობის სერვისების სრული სპექტრი ხელმისაწვდომია, როგორც მოზრდილებისთვის, ისე ბავშვებისთვის.